საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით, ვაგრძელებთ საუბარს ჰალოგენების შესახებ, კერძოდ განვიხილოთ ჰალოგენების წყალბადნაერთები და ყველაზე მნიშვნელოვანი ქლორის წყალბადნაერთი, ქლორწყალბადი. ქლორწყალბადის მიღება ხდება უშუალოდ ქლორის წყალბადთან შეერთებით ან მარილებზე, ქლორიდებზე კონცენტრირებული გოგირდმჟავას მოქმედებით. ლაბორატორიაში მაგალითად ქლორწყალბადის მისაღებად ვიყენებთ სუფრის მარილს, რომელსაც ვამატებთ კონცენტრირებულ გოგირდმჟავას და ოდნავი შეთბობის პირობებშიც უკვე ხდება გოგირდმჟავა კონცენტრირებული აშქლორს აძევებს, ნატრიუმ HSO4, ნატრიუმის ჰიდროსულფატი პლუს აირადი აშქლორი. ქლორწყალბადი აირადი ნივთიერებაა, ის ჰაერზე მძიმეა, მისი მოლური მასა 36.5%-ია, ჰაერის საშუალო მასა კი მოგეხსენებათ, რომ არის 29. ქლორწყალბადის მიღება, ესე იგი, შეიძლება, როგორც აღნიშნეთ, თვითონ უშუალო სინთეზის დროს, როდესაც მრეწველობაში მიმართავენ. ქლორწყალბადი არის კოვალენტური ნაერთი, წყალბადსა და ქლორს შორის არის ერთი საზიარო წყვილი დამყარებული ბმა, ის დიპოლური ნაერთია, დიპოლს წარმოადგენს ქლორწყალბადის მოლეკულები. ეს იმას ნიშნავს, რომ როდესაც ქლორწყალბადს წყალში გავხსნი და ის ძალიან კარგად იხსნება წყალში, ქლორწყალბადის წყალხსნარს ჰქვია ზუსტად მარილმჟავა, ამ დროს, ესე იგი, წყლის მოლეკულები დიპოლური მოლეკულებია და წყალბადის დადებითად დამუხტული ბოლოთი წყალბად აშქლორს მიუახლოვდება წყლის მოლეკულები და ჟანგბადის თავისუფალი წყვილის ხარჯზე მათ შორის დამყარდება დონორ აქცეპტორული ბმა, მიიღება H3O, ჰიდროქსონიუმის იონი და ქლორის იონი. ზოგადად კი სიმარტივისთვის ქლორწყალბადის წყალში გახსნის დროს პირდაპირ ვამბობთ, რომ ის არის ძლიერი მჟავა, პრაქტიკულად შეუქცევა და იშლება წყალბადის და ქლორის იონებად. ქლორწყალბადი ლაბორატორიაში მიიღება სუფრის მარილზე კონცენტრირებული გოგირდმჟავას მოქმედებით. სუფრის მარილი უნდა იყოს მყარი. ამას სჭირდება გაცხელება 100-110 გრადუს ტემპერატურამდე, ესე იგი ძალიან მაღალ ტემპერატურაზე არაცხელებელ ლაბორატორიაში. ამ დროს მიიღება ნატრიუმ HSO4 პლუს აშქლორი. იმიტომ არის საჭირო მყარი ნატრი ქლორის აღება და კონცენტრირებული გოგირდმჟავას აღება, რომ ქლორწყალბადი ძალიან კარგად ხსნადია წყალში და თუ ჩვენ ავიღებდით სუფრის მარილის წყალხსნარს და განზავებულ გოგირდმჟავას, ქლორწყალბადის შეგროვებას ვერ შევძლებდით. ამ ხერხით შეიძლება და ღებულობენ კიდეც მრეწველობაში ქლორწყალბადს. ოღონდ იქ ხდება უფრო მაღალ ტემპერატურაზე გახურება და ნატრიუმის ჰიდროსულფატის ნაცვლად მიიღება ნატრიუმის სულფატი. მრეწველობაში კიდევ ღებულობენ წყალბადის და ქლორის შეერთებით, ან პირდაპირ წყალბადის წვით ქლორში, ან დასხივებით მიიღება ქლორწყალბადი. ქლორწყალბადის წყალში გახსნით მიიღება ქლორწყალბადმჟავა, ანუ მარილმჟავა. მას ტექნიკაში მარილმჟავის სახელწოდებით ვიცნობთ. ესე იგი, ქლორწყალბადის აირადი ქლორწყალბადის წყალში გახსნის დროს ხდება მისი დისოციაცია წყალთან ურთიერთქმედების დროს, ჰიდროქსონიუმის იონი წარმოიქმნება და სიმარტივისთვის ჩვენ ამას ასე ჩავწერთ. აგერ გვაქვს ჩვენ ქლორწყალბადის წყალხსნარი, ანუ მარილმჟავა.
რომელიც რა თქმა უნდა უფერო გამჭვირვალე სითხეა, ის რომ ჟავა ჩვენ ამის დადასტურება შეგვიძლია ინდიკატორის გამოყენებით, თუ მარილმჟავას წვეთს დავაწვეთებთ უნივერსალური ინდიკატორის ქაღალდზე, ნახოთ, აბა, რა ფერს მიიღებს. უნივერსალური ინდიკატორი, ეს არის ინდიკატორი, რომელიც ნებისმიერ არეში შესაბამის რეაქციას იძლევა. ანუ აი, ესე იგი, მარილმჟავას ხსნარმა მოქცა, თუ სკალას შევადარებთ, ჩვენ ვიცით, რომ აი აქეთ, ესე იგი, თქვენგან მარცხნივ და ჩვენგან მარჯვნივ, მარჯვენა მხარეს, თუ ასეთი ფერი მიიღო ინდიკატორის ქაღალდზე დასხმულმა რაიმე სითხემ, უკვე ჟავე არ გქონია. ანუ ქლორწყალბადის წყალხსნარი მჟავა. ახლა ის დავაფიქსიროთ, რომ ის ნამდვილად არის მარილმჟავა, ანუ ნამდვილად შეიცავს ქლორის იონებს. იმიტომ რომ ნებისმიერ მჟავას, აი ამ ინდიკატორის ქაღალდს ნებისმიერ მჟავასთან ასეთი რეაქცია აქვს. ასეთ შეფერილობას იძლევა. ამ მიზნით, რომ დავადასტუროთ, რომ ნამდვილად მარილმჟავაში ქლორის იონები შედის და სხვა მჟავა არ არის ეს, ქლორის იონების შემოწმება შეიძლება ისეთი ნივთიერებით, რომელიც რეაქციაში შედის მარილმჟავასთან და ქლორის იონებთან, ამ ნივთიერებაში შემავალი მეტალი უხსნად ნალექს იძლევა. თუ შევხედავთ ხსნადობის ცხრილს, ხსნადობის ცხრილში, აი ქლორის იონები, ჩანს, რომ მარილმჟავას მარილებიდან ერთადერთი უხსნადი გახლა ვერცხლის ქლორიდი. დანარჩენი მარილები ხსნადებია. ანუ რითი ვისარგებლოთ, ესე იგი, ქლორის იონები რომ აღმოვაჩინოთ, უნდა ვისარგებლოთ ვერცხლის იონების შემცველი ხსნარით, და ვერცხლის იონების შემცველი ხსნარებიდან კიდე ვერცხლის ნიტრატია კარგად ხსნადი. ანუ ავიღებთ ვერცხლის ნიტრატის ხსნარს და დავამატოთ მარილმჟავას ხსნარს. ანუ ქლორწყალბადმჟავას ხსნარს. ავიღოთ მას მარილმჟავა და ვერცხლის ნიტრატის ხსნარი. დავამატოთ მარილმჟავას. აი შეხედეთ, წარმოიქმნა თეთრი, ეგრეთ წოდებული ხაჭოსებრი ნალექი. მეტყვი, ნალექი შეიძლება თეთრი ნალექი მრავალ რეაქციის შედეგად წარმოიქმნას, მაგრამ განსაკუთრებულად ვერცხლის ქლორიდი, აი ესეთი თეთრი ხაჭოსებრი ნალექის სახით, ჯერ ზემოთ იუტიოს, მერე თანდათან ბოლოს ქვემოთ დაგროვდება. სხვათა შორის აღსანიშნავია, რომ არა მარტო მარილმჟავაში შეიძლება ქლორის იონების აღმოჩენა, არამედ ნებისმიერ მის ხსნად მარილში და, როგორც ვთქვით, მისი ხსნადი მარილებიდან მხოლოდ ვერცხლის ქლორიდია უხსნადი, დანარჩენი ყველა ხსნადია. ესე იგი, თუ ავიღებ სუფრის მარილს ან სხვა რომელიმე ქლორიდს და დავამატებთ მის ხსნარს, ვერცხლის ნიტრატის ხსნარს, ანალოგიური ხაჭოსებრი ნალექი წარმოიქმნება. და აქვე უნდა აღნიშნო ერთი ფაქტი, რომ ვერცხლის იონები აღმოაჩენს არა მარტო ქლორის იონებს, არამედ ჰალოგენების სხვა იონებსაც, გარდა ფტორის იონებისა. განსხვავებით არგენტუმ ქლორის, არგენტუმ ბრომის, არგენტუმ იოდისგან, ვერცხლის ფტორიდი ნალექი არ არის. მას როგორ ხა განვასხვაო, თქვათ, იოდიდი ქლორიდისგან, თუ კი იქაც იძლევა ნალექს. აქ უკვე ფერშია განსხვავება და აი ამის დასადასტურებლად ავიღებ კალიუმის იოდიდის ფხვნილს. ეს თეთრი ფერის ნივთიერებაა, კალიუმის იოდიდი. აი, ეს კალიუმის იოდიდია. გავხსნათ წყალში. კარგად ხსნადია წყალში და დავამატოთ
ამ ხსნარსაც ვერცხლის ნიტრატის ხსნარი. აი, მიაქციეთ ყურადღება. გაჩნდა არა თეთრი ნალექი, არამედ ყვითელი ნალექი. აი ამ ფერის მიხედვით ან სხვაგვარად რომ აქ ქონია იოდით იონები, ანუ არგენტუმ იოდი ყვითელი ფერისაა. Თუ ბრომიდზეც ჩავატარებთ რეაქციას, იქ მოყვითალო ფერის ნალექი მიიღება. Ანუ დავიმახსოვროთ, რომ ვერცხლის ქლორიდის ნალექი თეთრი ფერისაა, ვერცხლის იოდიდი ყვითელი ფერისაა და შუალედურია მოყვითალო ფერი აქვს ვერცხლის ბრომიდის ნალექს. Რაც შეეხება ვერცხლის ფლორიდი, ის წყალში ხსნადი ნივთიერებაა. Ანუ როგორ უნდა აღმოაჩინოთ ქლორისიონები, ეს რეაქციები ნახეთ ახლა. ახლა ნახოთ, რადგან დავადასტურეთ, რომ მარილმჟავა მჟავა ბუნებისაა, რომ ქლორისიონს შეიცავს, ახლა ნახოთ მისი სხვა თვისებები. იცით თქვენ, რომ მჟავების თვისებაა ურთიერთქმედება მეტალებთან, მეტალის ოქსიდებთან, ფუძეებთან, ხსნად თუ უხსნად ფუძესთან და ზოგიერთ მარილთან. მეტალებიდან მარილმჟავასთან მოქმედებს მხოლოდ მეტალთა აქტიურობის მწკრივში წყალბადის წინ მდგომი მეტალები. იმიტომ რომ მარილმჟავა თვითონ მჟანგავი მჟავა არ არის, მარილმჟავაში მეტალის მოთავსებისას მეტალს ჟანგავს წყალბად იონები, ამიტომ წყალბადის წინ მდგომი მეტალები მჟავებიდან აძევებენ წყალბადს და კონკრეტულად მარილმჟავადანაც. აი, ავიღოთ თუთია და მოვათავსოთ სინჯარაში თუთიის პატარა გრანულა. Და დავამატოთ მარილმჟავა. აი, დამატებისთანავე დაიწყო აირმა გამოყოფა. ეს აირი გახლავთ წყალბადი. წყალბადის რომ წყალბადი დაგროვდა, ჩვენ შეგვიძლია ასეთი მარტივი ცდით ნახოთ. მე მგონი ხმა გაიგეთ. ესე იგი გამოყოფილი წყალბადი ჰაერთან ნარევში იყო, ჰაერთან ნარევში და აფეთქების, სუსტი აფეთქების ხმა გავიგონეთ. ანუ აი ამ რეაქციის დროს გამოიყოფა წყალბადი. ასევე აძევებს მარილმჟავადან არამარტო თუთი, არამედ რკინა, ალუმინი და სხვა აქტიური მეტალები წყალბადს. კიდევ ნახოთ ახლა რეაქცია ფუძე ოქსიდებთან. ესე იგი მეტალებთან მოქმედებს მარილმჟავა ფუძე ოქსიდებთან. ფუძე ოქსიდებიდან ავიღოთ მაგნიუმის ოქსიდი, ესეც თეთრი ფერის ფხვნილია. მოვათავსოთ სინჯარაში. ის წყალში არ იხსნება, ცივ წყალში, ამიტომ პირდაპირ მას დავამატოთ მარილმჟავა. აი, თანდათან ახლა ცოტა კიდე დავამატოთ, რომ კარგად გამოჩნდეს ეს მთლიანად გახსნილი რა. აი, შეხედეთ, აშ მაგნიუმის ოქსიდიც გაიხსნა მარილმჟავაში, ესე იგი მათ შორისაც წარიმართა ქიმიური რეაქცია. და კიდევ ნებისმიერ ფუძესთან, ხსნად და უხსნადთანაც მოქმედებს მარილმჟავა. აგერ გვაქვს ნატრიუმის ტუტე, ხსნადი ფუძე. მოვათავსოთ სინჯარაში. ის რომ ტუტია, ჩვენ შეგვიძლია შევამოწმოთ ინდიკატორით. კონკრეტულად შეგვიძლია უნივერსალური ინდიკატორითაც შევამოწმოთ, მაგრამ ერთ-ერთი ინდიკატორი, რომელიც მხოლოდ ფუძე ტუტეებს აღმოაჩენს, ეს არის ფენოლფთალეინი. აი, ჩავაწვეთოთ ფენოლფთალეინის რამდენიმე წვეთი ამ ნატრიუმის ტუტის ხსნარში. აი, ეს უკვე იმის მაჩვენებელია, ჩვენ ნამდვილად ტუტი აგვიღია და დავამატოთ მას მარილმჟავა.
შევხედოთ, ხსნარი გაუფერულდა. ესე იგი, ტუტე განეიტრალა მარილმჟავამ. ჩვენ აღვნიშნეთ, რომ მჟავები რეაქციაში შედიან სხვა მჟავას მარილებთან. კონკრეტულად ისეთ მჟავას მარილებთან შედიან მოცემული მჟავა, რომელიმე მოცემული მჟავა რეაქციაში, რომელიც ამ მჟავაზე უფრო სუსტი მჟავას შესაბამისი მარილია, ან არამდგრადი მჟავას მარილია, ან ამ მარილის შემავალი მეტალი მჟაურ ნაშთთან, აღებულ მჟაურ ნაშთთან გვაძლევს ნალექს. ჩვენ შემთხვევაში ახლა ავიღებთ ჩვენ ნატრიუმის კარბონატს, ნატრიუმური CO3, ნახშირმჟავას მარილია. მოგეხსენებათ, რომ ნახშირმჟავა არის არამარტო სუსტი, არამედ არამდგრადი მჟავა. როდესაც მარილზე მჟავას მოქმედებთ სხვა მჟავათი, ამ დროს უნდა მივიღოთ ახალი მარილი და ახალი მჟავა. და ან მარილი უნდა იყოს ნალექი, ან მჟავა უნდა იყოს ნალექი, ან აქროლადი სახით გამოიყოს, ან დაიშალოს. აი ამ შემთხვევაში ახლა ნახოთ, რა შეიძლება მოხდეს ნატრიუმის კარბონატსა და მარილმჟავას შორის. ჩვენ შეგვიძლია წყალში გავხსნათ, იხსნება წყალში, მაგრამ წყალში გახსნის გარეშეც წავა ეს პროცესი, წარიმართება რეაქცია, პირდაპირ შეგვიძლია დავამატოთ მარილმჟავა. აი შეხედეთ, ადუღდა თითქოს ხსნარი და გამოიყოფა რაღაც აირადი ნივთიერება. ფოთაშორის ჩვენ შეგვიძლია შევამოწმოთ ამ აირადი ნივთიერების თვისება, თუ წყალბადია ის უნდა დაიწვას, როგორც პირველ რეაქციის შემთხვევაში იყო, მაგრამ ნახოთ აბა რა შეიძლება აქ გამოიყოს. აი შეხედეთ, როგორც კი სინჯარის პირთან მივიტანეთ და ცოტა ჩაუშვით ანთებული ასანთი ჩაქრა, ეს იმაზე მიუთითებს, რომ აქ გამოიყო აირი, რომელიც ალს აქრობს, რომელშიც წვა არ ხდება. ამ დროს რა თქმა უნდა გამოიყოფა ნახშირმჟავა, რომელიც იშლება, არამდგრადიაო აღნიშნეთ, და გამოყოფილი აირი, რომელიც დავინახეთ ჩვენ ბუშტულების სახით გამოიყოფოდა, ეს არის ნახშირ ორ ჟანგი, ნახშირბად 4-ის ოქსიდი. ერთი სიტყვით, მარილმჟავას ახასიათებს ყველა ის ზოგადი თვისება, რაც სხვა მჟავებს, და მათგან განსხვავებით ის არის აღდგენი მჟავა, იმიტომ რომ ქლორწყალბადში და მარილმჟავაში ქლორის უარყოფითი იონები აღმდგენებია და შეგვიძლია სხვა ძლიერი მჟანგავების საშუალებით ქლორი დაიჟანგოს. შევადგინოთ ახლა იმ რეაქციათა ტოლობები, რომლებიც ჩვენ ჩავატარეთ. მაშ ქლორწყალბადის მოქმედება მეტალთან, კონკრეტულად თუთი აქ ქონდა ჩვენ აღებული, და დავადასტურეთ, რომ აქ გამოიყოფოდა წყალბადი აირადის სახით. შემდეგ ჩავატარეთ რეაქცია ქლორწყალბადისა კალიუმის ტუტესთან. მიიღება კალიუმის ქლორიდი პლუს წყალი. რატომ ქვია ნეიტრალიზაციის რეაქცია? იმიტომ რომ აი წყალბადის იონები და ჰიდროქსიდის იონები ერთმანეთთან არადისოცირებულ წყლის მოლეკულებს წარმოქმნის. ანუ მიღებულ ხსნარს აღარ აქვს არც მჟავე ბუნება, არც ტუტე ბუნება. შემდეგი მარილმჟავა ვამოქმედეთ ჩვენ მაგნიუმის ოქსიდთან. როგორც ფუძეოქსიდი, მაგნიუმის ოქსიდი ფუძეოქსიდია, ყველა ფუძეოქსიდი მჟავასთან ურთიერთქმედებს შესაბამისი მარილის და წყლის წარმოქმნით. და კიდევ მარილმჟავა, როგორც ძლიერი მჟავა, ურთიერთქმედებს შედარებით სუსტი და არამდგრადი მჟავას მარილებთან. ასეთი გახლავთ ნატრიუმური CO3, ეს არის ნახშირმჟავას მარილი, სოდა არის ეს, ამას სარეცხე სოდას ეძახიან მეორენაირად. მიიღება ნატრიუმ ქლორი პლუს H2CO3, რომელიც არის არამდგრადი მჟავა და იშლება წყლად და ნახშირორჟანგად, CO2, რომელიც აირის სახით გამოიყოფა.
და ანალოგიური რეაქცია ხდება სხვათაშორის არა მარილმჟავას არ ვიყენებთ, მაგრამ როდესაც სამწუხაროდ გამოცხრობის დროს ხომ სარეცხვის ოდასკერა სასმელს ოდაზე ძმარმჟავათი მოქმედებენ, იქაც CO2 გამოიყოფა აირის სახით. Და კიდევ უკვე დავწერეთ ეს რეაქცია, რომ მარილმჟავა ამ თვისებების გარდა არის აღმდგენი მჟავა და თვითონ შეიძლება ქლორი აქედან დაიჟანგოს. ამრიგად მარილმჟავა არის ძლიერი მჟავა, მიუხედავად იმისა, რომ 40%-იანზე მეტი ის არ არსებობს და რატომ თქვენ შეგიძლიათ თუ უკვე მოლებიც იცით რა თქმა უნდა და ამოცანების ამოხსნასაც დაუფლებული ხართ, გამოთვალოთ, რომ ერთ მოცულობა წყალში, 1 ლიტრ წყალში მარილმჟავას მისაღებად მაქსიმუმ, აი ოთახის ტემპერატურაზე იხსნება 500 ლიტრი H-ქლორი, ქლორწყალბადი. ახლა წყლის სიმკვრივე იცით? წყლის სიმკვრივე არის 1 გრამი სანტიმეტრ კუბში, ანუ 1 ლიტრი 1 კილოგრამია. თუ იცით ავოგადროს კანონი და უნდა იცოდეთ რა თქმა უნდა, შეგიძლიათ ავოგადროს კანონის მიხედვით ეს გადაიყვანოთ რაოდენობაში, რაოდენობა მასაში და გამოთვალოთ ომეგა მიღებული ხსნარის მასური წილი, მაქსიმუმ 40%-იანი, თუმცა ჩვეულებრივ პრაქტიკაში იყენებენ 37%-იან მარილმჟავას, მას ბოლავი მარილმჟავა ეწოდება. რატომ ქვია ბოლავი? ამას იმიტომ უწოდებენ, რომ აშკლორი ძალიან კარგად იხსნება წყალში და ნაწილი, ესე იგი, უკვე როდესაც გაჯერებულია ხსნარი, ნაჯერი ხსნარია ამ დროს, განსაკუთრებულად ცოტა თუ ეს არის ტემპერატურა შედარებით მაღალია, ის ცივ პირობებში იხსნება უფრო ამდენი, ის თავისუფალი სახით ამოდის და ჰაერში არსებულ წყლის ვორთქთან უწვრილეს მარილმჟავას წვეთებს წარმოქმნის. ის კვამლი, რაც მარილმჟავას ბოლვას ახლავს, ეს ბოლი გახლავთ მარილმჟავას უწვრილესი წვეთები. ამრიგად ჩვენ ვისწავლეთ ქლორი ჰალოგენების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წარმომადგენელი, მისი მნიშვნელოვანი ნაერთი მარილმჟავა, ქლორწყალბადი და მარილმჟავა. რატომ არის მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ მარილმჟავას იყენებენ მეტალების დასაფარად, სხვა მეტალი რომ უნდა დაფარონ, დაფარვის დროს მეტალის ზედაპირის გასაწმენდად იყენებენ. მას იყენებენ ძალიან ბევრ ორგანულ ნაერთების სინთეზში, იყენებენ ნავთობპროდუქტების გასაწმენდად იყენებენ და ზოგადად ძალიან დიდი პრაქტიკული ღირებულება აქვს მარილმჟავას მარილებს. როგორც აღნიშნეთ, მარილმჟავას მარილებიდან სუფრის მარილი ყველაზე უფრო გავრცელებული და მნიშვნელოვანი, გამოიყენება მრეწველობაში ქლორის მისაღებად, ტუტის მისაღებად, კაუსტიკური სოდის, ანუ ნატრიუმის ტუტის მისაღებად, წყალბადის მისაღებად გამოიყენება. გარდა ამისა, დაკონსერვების საქმეში, ყოველდღიურ ცხოვრებაში საკვების შესაკაზმად ვიყენებთ, დასაკონსერვებლად იყენებენ. ძალიან დიდი პრაქტიკული ღირებულება აქვს. რაც თავარია, ერთი მნიშვნელოვანია კიდევ, რომ მის 0.9%-იან ხსნარს, სუფრის მარილისას, ფიზიოლოგიური ხსნარის სახით იყენებენ მედიცინაში, აი ოპერაციების დროს, როდესაც სისხლის დაკარგვასთან გვაქვს საქმე დიდი რაოდენობით, ფიზიოლოგიურ ხსნარს უსხავენ. ეს გახლავთ ნატრიუმის ქლორიდის 0.9%-იანი ხსნარი. ერთი აღსანიშნავი კიდევ, რომ მარილმჟავა ეს არის ჩვენს უჭის წვენში მჟავა, რომელიც საჭმლის მონელებას უწყობს ხელს და მისი დაქვეითება, მჟავიანობის დაქვეითება მადის დაკარგვას იწვევს და ამიტომ, როდესაც ძალიან დაქვეითებული აქვს ადამიანს მჟავიანობა და საკვები პროდუქტებით მისი აწევა არ ხერხდება, ძალიან განზავებულ მარილმჟავას ხსნარს უნიშნავენ ხოლმე ასეთ შემთხვევაში ავადმყოფს. ასე რომ მარილმჟავა ჩვენს ორგანიზმში ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებს. გარდა იმისა, რომ მისი მარილები, აი კიდევ აღვნიშნეთ, ბარიუმის ქლორიდი სოფლის მეურნეობაში გამოიყენება, ვერცხლის ქლორიდი, სხვათაშორის ბრომიდთან ერთად ფოტოგრაფიაში გამოიყენება, იმიტომ რომ ვერცხლის ბრომიდი და ქლორიდი იშლება სინათლეზე, სიბნელეში ისევ აღდგება და სხვათაშორის აი არგენტუმ ქლორიდი ზუსტად ასეთია, ზოგიერთი სახე სათვალეებშიც გამოიყენება. კამელეონებს რომ უწოდებენ, ესე იგი სიბნელეში, ჩვეულებრივ ჩრდილში ის არის გამჭვირვალე, იმიტომ რომ ამ სახით არსებობს, სინათლეზე იშლება და თავისუფალი ვერცხლი რომ გამოიყოფა, იქ უკვე შავი ფერის ხდება ეს მინები. ასე რომ მარილმჟავას და ქლორს და მის ნაერთებს ძალიან დიდი პრაქტიკული ღირებულება გააჩნიათ. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც უკვე აღნიშნეთ, ფტორის, ბრომის და იოდის ნაერთები მრეწველობაში, ზოგადად სახალხო მეურნეობაში. ამით ჩვენი გაკვეთილი დამთავრებულია. გმადლობთ ყურადღებისთვის.